როც ისე ელენემ და მისმა ჯგუფმა დაიწყეს საამ წერილების მიმართვა, მე ისთვის ჩვენ ვიცავთ ახლა ამ ჯგუფის ინტერესებს სასამართლოში და საქმე იმაში მდგომარეობს, რომ 2021 წლის ივნისიდან დაიწყეთ უკვე ოფიციალურად წერილების გამოთხოვა ორგანიზაციულად და მანამდე ითხოვდა ეს საინიციატივო ჯგუფი, არც მათ, არც ჩვენ არანაირი ინფორმაცია არ მოგვეწოდა, მეტიც მე წამოვიღე წერილები, იქ ცხადად წერს თვითონ მუნიციპალიტეტი, რომ არანაირი ინფორმაცია არ მოიძებნება ამ პროექტის შესახებ მათ მონაცემთა ბაზებში, ანუ ისინი თვითონვე აღიარებდნენ, რომ მათ არ ქონდათ პროექტი. და რაც ყველაზე მთავარია, მათ ხელი გაიშვირეს ქართუსკენ, რომელმაც გადმოსცა ეს ტერიტორია მერიას და ვიცოდით, რომ მასზე რაღაც საჯარო უფლებამოსილებას განახორციელებდა თბილისის მერია. და მაინც 2021 წლის ივნისის თვეში ისინი პასუხობენ, რომ აქ აი ამ პარკს აშენებს ჯგუფი ქართუ და ეკითხეთ მას. ჩვენთან არანაირი მონაცემი არ არსებობს. ეს იყო პასუხი და რაც ყველაზე საინტერესოა, ჩვენ ახლა რეაგირებას ვითხოვდით მუნიციპალური ინსპექციისგანაც, ხომ? აქ უკანონო მშენებლობა არის ეს და რეაგირებას. ამის ნაცვლად ისინი გვაბრუნებენ ისევ მუნიციპალიტეტის გარემოს დაცვის სამსახურთან და გვეუბნებიან, რომ მუნიციპალიტეტის გარემოს დაცვის სამსახურია, ვინც ახორციელებს ამ პარკსო, როდესაც თვითონ გარემოს დაცვის საქალაქო სამსახურის პასუხში წერია აი ეს აბსურდული წინადადება, რომ მიმართეთ ქართულს, ჩვენთან არანაირი მონაცემი არ მოიძებნება ივნისის თვეში და რატომღაც სექტემბერში გადაწყვიტეს, რომ ხელი გაიშვირონ ახლა გარემოს დაცვის არა სამინისტრო, არა მუნიციპალური სამსახურისკენ და თქვან, რომ ისინი არიან განმახორციელებლები. არა და აქაც წერილს, როდესაც აბარებ ადმინისტრაციაში, მუნიციპალიტეტში, გაოგნებულები ხვდებიან ამ საკითხს, ვერ ხვდებიან რატომ უნდა დაეწეროს ეს შეკითხვა საერთოდ გარემოს დაცვის მუნიციპალურ სამსახურს და ჩაბარებაც კი პრობლემა იყო ესეთ წერილის, რომ მიმართეთ სიტყვაზე, აბა რა აქვს მაშინ ახლა გარემოს შექმნილი აი ამის დასასაბუთებლად, რომ ეს პარკი მათი უფლებამოსილების ქვეშ ხორცდება. მე მხოლოდ იმის გამოძიებაში, ვისი პასუხისმგებლობა არის და იგივე დაინტერესებულმა პირებმა ვის უნდა მიმართონ გადის დრო. აი ამ შემთხვევაში რას იგებენ ისინი? თან ჩვენ ვიცით კორტების ამბავი, რომელიც ეკუთვნოდა იპოდრომს და ის რამდენჯერმე გასხვის და ვერ ისე ვიყიდეს და დღეს უკვე სხვის საკუთრება და იქ მცირე რაოდენობის ადამიანებს ალბათ მიუწვდებათ ხელი, იმიტომ რომ გაშენდება რაღაცა აუზები, კორტები და ეს იქნება უკვე ფინანსურ საკითხთან დაკავშირებული ადამიანებისთვის მოქალაქეებს. ხო, პირველ რიგში ის აღინიშნოს, რომ შესაძლოა ეს გადადიოდა ხელიდან ხელში, ყოველთვის იყო ეს ვალდებულება ინვესტორებისთვის, რომ იქ გაშენებულიყო პარკი და ეს ვალდებულება არ სრულდებოდა დეკადები უკვე. ამ ინფორმაციის კვალიცი კარგება, ასე ვთქვათ, ეს ხელშეკრულებები არ არის საჯარო, კონფიდენციალურია, რთულია გავიგოთ მართლა სათქრება ეს ვალდებულება, რა დოზით არის რა ვალდებულებებით, მაგრამ ვიცით, რომ ის არსებობდა და დღეს ისევ და ისევ აი ამ ვალდებულებით, რომ იქ რეკრეაციული ზონა უნდა იყოს, პარკი უნდა გაშენდეს, დავაქვთ იმის შესახებ, რომ გავიგოთ, ვინ ახორციელებს, რა უფლებამოსილებით, რა პროექტით და რატომ არ შეიძლება მასში ჩართვა, ხო, ამ განხილვებში ჩართვა. აი საუბარია იმაზე, რომ იმ მოქალაქეებმა შეიძლება ნაკლები ინფორმაცია აქვთ და არ ცოდნენ თვითონ სპეციალისტები მაინც თუ არიან ჩართულები, იმიტომ რომ როგორც ვიცი, მათაც ნაკლები ხელმისაწვდომი აქვთ პროექტში, ანუ თუ გაითვალისწინეთ ეს პროფესიონალების აზრი, რომლებიც მაგალითად ეთყოდნენ, რომ მოარგეთ ადგილობრივ ლანდშაფტს და არა რაღაცა. არა, რა თქმა უნდა. აი საქმე ცით რაში არის, რომ არ არის მორგებული ამ ლანდშაფტს, მაგრამ უბრალოდ პროფესიონალი თუ იმუშავებდა ამ საკითხზე, შეუძლებელი აი ერთი დღე რო გაეტარებინა იპოდრომზე, როგორც ვიწყებთ არქიტექტორები პროექტზე მუშაობას, აი ერთი დღე რო გაეტარებინა, დაკვირვებოდა იქ რა ხდება. რატომ მოდიან, როგორ მოდიან, რას აკეთებენ, როგორი მოძრაობის სისტემა არის აწყობილი, რა აქტივობებში არის გადანაწილებული სხვადასხვა ლოკაციები, ამას ყველაფერს თუ დააკვირდებოდა პროფესიონალი, ძალიან მარტივად გამოიკვლევდა. მაგრამ საქმე იმაში, რომ ცოტა ისეთი შთაბეჭდილებაც კი მოჩება, რომ აი Google-ის Maps-ზე რომ დასვავ რაღაცას და ჩაყრი, მე Brainstorming-ზე რაც მოგივა იდეები, მოდი ახლა აქ ფრანგული პარკიც გავაკეთოთ, ისეთი პარკიც, ესეთი. აი ყველაფერი თითქოს ჩაყრილია და მე რაც ჩადებული ამ იმაში.
პერიოდულად მე როდესაც ხან სასამართლოში მიდიორ ხან მერიაში და თვითონ ტერიტორიაზეც მიდიორ ხოლმე რაღაცებს ვარკვევ კამათობ და ერთ-ერთ ასეთ მომენტში დავხვდნენ ქართულ წარმომადგენლები რომლებთან საკმაოდ ხანგრძლივი და ისეთი კამათის რეჟიმში მიდიოდა ჩვენი ლაპარაკი და იმ მომენტში რამდენიმე ადამიანი უცებ დაიმალენთ რომაც ესეთი მანქანებით წავიდნენ და შემდგომში რა გავარკვი აღმოჩნდა რომ იყო ერთ-ერთი არქიტექტორი ამ ჰოლანდიური კომპანიის რაზეც გავოცდი ანუ სად წავიდა ვკითხულობდი ანუ ეგ არის მისი მოვალეობა რომ მოვიდეს და აქ მოსახლეობა შეხვდეს მე ვთხოვდი რომ მე მოგიწყობთ მე დაგეხმარებით რომ აი აქაური ადამიანები მოვიდნენ ძალიან თბილი ზრდილობიანი ხალხია და გაგიზიარებენ თავისას რა სჭირდებათ რა უნდათ რა ზელიან იპოდრომისგან და ესეთი პასუხი მივიღე რომ ისედაც ძალიან შეწუხებულები არიანო ეს სენიორო წერტო აქედანო მეილებსო და ალბათ თუ არ მოვლენო. შემდგომ უკვე ქართულ ერთ-ერთმა კოორდინატორმა თუ ასე რა წარმომადგენელმა მოკლედ მომწერა მეილი, რომ თუ გინდათ შევხვდეთ და ფრანგულ ბახს, იაპონურ ბახს და კიდე რაღაცები ამოვიღებთო პროექტიდანო. ანუ რა ნიშნავს რომ შევხვდეთ და მე თუ მინდა ამოვიღებთ, ანუ მე ელენეს მოუნდა და მოდი ფრანგული ბაღი ამოვიღოთ, ანუ თან ფრანგული ბაღი არის ტერიტორია, რასაც 2 წელია აკეთებენ, ანუ რაც შემოსაზღვრულია და იდადიან. ეგ არის ფრანგული ბაღი და 1 წლის მერე მითხრეს რომ თუ გინდა მოდიო შეხვედრა და დამთავრებული უნდა იყოს. ხა ცხადია მე ასე შეხვედრას არც დავესწრებოდი და ვერც დავესწრებოდი, იმიტომ რომ ეს არ არის ჩემი გადასასყვანი, მე რა მინდაზე არ არის აქ ლაპარაკერი, სწორი რა არის და არასწორი რა არის, რა თქმა უნდა. არც არავის არ ქონია საქართველოსში არც ერთ სხვა არქიტექტორს შეხება ამ პროექტთან და მეტიც ან მერიაში არ მოიპოვება. გარდა იმისა, რაც რასაც ახლა თქვენ ინტერნეტში დასერჩავთ და ამოგიგდებთ აი ამ რაღაც ზედაპირულ კონცეფტს მხოლოდ ამოთ ეს არის. თვითონ მერიაში ოფიციალურად მიმართულ ყველა წერილზე თქვენს გაქვთ კარდი, შეგიძლიათ ნახოთ კიდევაც, ყველა წერილზე გვევნებიან, რომ არ გვაქვს არანაირი დოკუმენტაცია. ელენა, რა შეიძლება გრჩებათ ამ პერიოდის მანძილზე, რომ ასე აქტიურად ხართ ამ ყველაფერში ჩართული, ხო? ჩიჩქნიანო, იძახით 2 წელია მედის ამ ჩიჩქნის პროცესი. ანუ რეალურად ეს არის დროის გაყვანა უბრალოდ და ან რაღაც საგანდე შეიძლება მივიდეთ. წესით და რიგით მათი გათვლებით, მათი ანონსის მიხედვით პროექტი ახლა უკვე დამთავრებული უნდა ყოფილიყო. ჩვენ და საბედნიეროდ ესე არ მოიხსნენ და მათი უნიათობა მოგვცა ის, რომ დღესდღეობით კიდევ გვაქვს იპოდრომი და აზრი აქვს ამ ბრძოლას, რომ დავიცვათ ეგ აურობა. რატომ წელავენ, ახლა ზუსტად ამას ვერ ვიტყვი. შეიძლება ფიქრობენ, რომ აი არ ვიცი, ვერ გეტყვით. შეიძლება რაღაც კიდე მეორე არჩევნებს ელოდებიან და იმ არჩევნებისთვის კიდე იყო, რომ აი ეხლა გავაკეთე. საზოგადოების ქართულობა რამდენად მნიშვნელოვანი იყო, იმიტომ რომ ყოველთვის თქვენ იქ ცხოვრები ადამიანები მუდმივად რაღაც პერიოდის განმავლობაში არიან იქ და თითქოს რაღაცა დარაჯებივით არიან. აი ეს რამდენად მნიშვნელოვანია ის, რომ რაღაც პრობლემაზე საზოგადოებას აქვს ხმა მაღალი, ანუ ჩვენი დამოკიდებულება მათ იციან. ეს რამდენად შესაძლებელია, რომ საკითხს დავამატებდი ახლა ამ ტერიტორიაზე რადგანაც თქვა რომ ის გადმოეცა სახელმწიფოს მერიას მაშინ ორგანიზაციამ წვანი ალტერნატივამ განაცხადა რომ ამ ტერიტორიაზე უნდა ყოფილიყო მაშინ გარემოს ზემოქმედების შეფასება და ეს გადაწყვეტილება ეს არის 10 ჰექტარზე დიდი ტერიტორია და მას აუცილებლად ჭირდებოდა გიზეშე გადაწყვეტილება. გიზეშე ითვალისწინებს თავის მხრივ მონაწილეობის პროცედურასაც და ჩვენ დაზღვეული გვექნებოდა რაღაცა ესეთი ტიპის წინააღმდეგობა თუ გეზეშე პროცედურას გაივლიდა ეს ტერიტორია და გვეცოდინებოდა პროექტამდე, ნიბართვამდე გარემოს ზემოქმედების შეფასების შედეგები ასე ვთქვათ. და სამწუხაროდ ეს არ მოხდა. ეს იყო ჯერ კიდევ 2020 წლის შემოდგომაზე დასმული საკითხი მაშინვე ასე ვთქვათ, როდესაც ეს დაანონსდა. მაგრამ აი როგორც სხვა ნებართვა და სამშენებლო ნებართვა არ არსებობს, ისე არ არსებობს. თქვენ სასამართლო პროცესი ახსენეთ, ხო? დაწყებული სასამართლო წარმოება? დიახ. რაზე ვდავართ კონკრეტულად? რა არის შენი მოთხოვნა? დავთ იმ შესახებ, რომ უკანონო მშენებლობა მიმდინარეობს და აღკვეთილი არ არის, იმიტომ რომ იქ მუშაობს ძიმე ტექნიკა, შეღობილია. არ არის გამოკვლეული გარშემოშენებების დონე. დიახ, და არ არსებობს პროექტი, არის საფუძველზეც ეს უნდა ხორციელდებოდეს. ჩვენ ვითხოვდით უზრუნველყოფის ღონისძიებით იმას, რომ დროებითად მაინც შეჩერებულიყო. ახლა ხანს გავახმაროთ ეს ინფორმაცია, რომ ეს მოთხოვნა არ დაგვიკმაყოფილა სასამართლომ და გითხრა, რომ გარემოს დაცვის მუნიციპალურ სამსახურს რისთვის უნდა მიგვეცათ. ამ წერილებში მე თვითონ გითხარით, რომ ეს სამსახური თვითონ აცხადებს, ცხადად პირდაპირ მტკიცებულება გვაქვს, რომ ამბობს არანაირი პროექტი მას არ გააჩნია, ინფორმაცია არ მოეძებნება მონაცემთა ბაზაში. დიახ. რა ძალიან პრობლემაა და სამწუხაროა. დიახ.
როცა არ ვიცი ის მოთხოვოთ პასუხი, მე რა ჩდება კითხვა, რომ აი სასამართლოში მივდივართ, იქაც ვერ ვდაობთ, სულ ყოფილად გამოდის, იმიტომ რომ არ არის რეალურად ობიექტივი, სანაც მე ვკითხავთ და პასუხს მოთხოვთ, აი რისი იმედი გვაქვს და როგორ შეიძლება ეს პროცესი გაგრძელდეს, გაიწელება და მოდით ეს ერთი ტერიტორია გვექნება შემოღობილი და ჩვენ მივალთ და იქ არაფერი არ შეიძლება, თუ არის რისი იმედი გვაქვს. იცით როგორ რაღაცა, აი თქვენ წეგანაც აღნიშნეთ, რომ მოსახლეობის დაინტერესება. ჩემი აზრით, ერთადერთი ბერკეტი, როდესაც სახელმწიფო არ გისმენს, არის რომ მოსახლეობამ აიძულოს სახელმწიფო რომ მოგვისმენს. თუნდაც სასამართლოზე მოახდინოს ამაზე გავლენა, რომ ადგილობრივი მოსახლეობა იქნება თუ იპოდრომს ვინც იყენებს, იპოდრომელი ადამიანების აზრი იყოს გათვალისწინებული და ერთადერთი რაც მე გზავიპოვა, ეს არის მუდმივი პროტესტი, რომ არ დაავიწყდეს მერიაც რომ აქ ადამიანები არიან, რომლებიც რაღაცებზე ფიქრობენ და ზრუნავენ. და თქვენაც იკითხეთ, ზუსტად ეს არის უცნაური, რომ მთელი ამ პროცესის განმავლობაში მერიისგან არის შემდეგნა ისეთ დამოკიდებულება, რომ თითქოს თავის მოსახლეობას კი არ ელაპარაკება, ვიღაცას ეჯიბრება. ანუ შენ რო რაღაცას თავაზობ და იკითხები, ამას აღიქვამენ მაშინვე კონკურენციად და თითქოს რაღაც არ უნდა დაგითმონეს. ანუ არადა ჩვენ კონცეპტ ჩვენი კანონი თქვა გარანტირებული, რომ მოსახლეობა საჯარო პროექტების განხორციელების დროს ჩართული უნდა იყოს, ეს ხო მათ კეთილნებაზე არ არის, ანუ პირდაპირ კონსტიტუციაში გვიწერია, რომ როდესაც საჯარო პროექტი კეთდება, მე როგორც აქაურ მოქალაქეს მაქვს უფლება, რომ ჩემი აზრი იყოს გათვალისწინებული და გამოკვლეულიც. ასე რომ ვფიქრობ, რომ ერთადერთი ჩვენ რაც შეგვიძლია გავაკეთოთ გარდა სასამართლო თავისა არის მუდმივი პროტესტი, რისიც რასაც პრინციპში ორი წელია ჩვენ აი ძალიან ვცდილობ, რომ თან ყველაფერთან ერთად ეს სხვებსაც გავაგებინოთ, რა იმიტომ ეს არის ხოლმე თუ რიტუალური მხარე. მეც ესე მგონია, ანუ არ არის ეს მხოლოდ სამართლებრივი დავის საკითხი, აქ არის პოლიტიკური შინაარსი, აქ არის პროტესტი, სოციალური მოთხოვნები, ამიტომ მე მგონი თუ გავერთიანდებით ძალიან კაფიოდ შეიძლება იმის დაყენებას, რომ არ შეიძლება მერი იყოს აკეთებდეს ურთიერთ გამომრიცხავ განცხადებებს თვითონ თავისავე ლაივში, ის ამბობდა რომ დიახ ეს არის მაკეტი და ეს არ არის პროექტი, ალბათ იმ კონოტაციით, რომ პროექტი როცა იქნება, თქვენ შეძლებთ მასში ჩართვას. ანუ ყველაფერს ამას პასუხიც უნდა გაეცეს, პასუხისგებაში უნდა მიეცენის პირები, ვინც ახლა ესეთ მოქმედებებს ჩადიან და რა თქმა უნდა სასამართლომ უნდა დროზე განიხილოს ეს საკითხი. არ შეიძლება გაჭიანურება, გაჭიანურება მოიტანა ბათუმში ამბასადორის შემთხვევაში, როდესაც ბულვარში აშენდა 19 სართული, ისე რომ აი ეს სარჩელი და სასამართლო დავა ისევ მიმდინარეა. სამწუხაროა, როდესაც ეს ესე ხდება და სასამართლომ ნამდვილად გაითვალისწინოს ის, რომ იქ ფორსირებულად თუ არა და სტაგნაციურად შეიძლება მაინც ერევიან ბუნებრივ გარემოში და მიდის მშენებლობა.